ეთილი პირველ რიგში სახელთან მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა ქრისტიანსგან შეშმარიტეთ. ეიხარ. არა დარბაში ძალიან ცოტა მთქვა ეს და ძალიან სამწუხაროა. იმიტომ რომ ნაკლებად ვართ ქართველები აქ. ნაკლებად ვართ ქართველები ალბათ აქ. ჩემ და სამწუხარო. რაც ჩვენ ახლა ვცვლით კონსტიტუციას, ხო? Da, საქართველოში ყავს კათოლიკოს პატრიარქი, რომელსაც ალბათ თქვენზე მეტი ავტორიტეტი მაინც აქვს ყველაზე აღებულთან ერთად, ხო არ მართალი? Იმან შემოგთავაზა ჩვენ კონსტიტუცია. Ხო, კონსტიტუცია ჭირდება იმას. საპარლამენტო მონარქია ქვია, დაგავიწყდათ. Ზუსტად მაგაშია საქმე, ბატონო გიორგი, რომ თქვენ ეს დაგავიწყდათ. Da, mașin, ყველაფერი ეს, რასაც თქვენ აქ კამათობთ, არის უაზრობასთან უკვე მისული, იმიტომ ქართველების უმეტესობა ცენ პატივს კათოლიკოს პატრიარქს. Აი თემა არც განგიხილია და რატო? Იმიტომ რომ თქვენ აქ როცა ლაპარაკობდით, სულ მოყავდათ ლაპარაკი ევროპის ქვეყნები, ევროპის საქართველოს ისტორია არ ქონდა? Საქართველოს ისტორიიდან რატომ არ მოიტანეთ თუნდაც ერთი მაგალითი? Თუ აქამდე ისე მოვდიოდით, სააკაშვილის მერე შევიქმენით არა ქვეყანას, ხო? Ასე რომ ეს ბატონს ვეთანხმები, მე საკმაოდ დიდი ასაკის აღმოვჩდი, უკვე 47 წლის ვარ, 70-იანი წლების ბოლოს მე მახსოვს, რომ კომუნისტებმა გაზეთი გამოცენ სპეციალური იზვესტია თუ პრავდა იყო და წელიწადი განიხილავდნენ იმას, რასაც არავინ არ ეკითხებოდა იმ ხალხს. თქვენ აგიც არ გაიკეთებიათ, ერთი გაზეთი მაინც გამოგეშვათ, რომ წაგვეკითხა ის რა, იურისტები თუ ხართ, ხო? ჩვენ წაკითხულსაც რაღაც ზეპის სიტყვიერად გადავცემთ ერთმანეთს. კი თურმე კულტურა ის ყოფილა, რომ დამწერლობა რომ შემევიდა და ჩვენ კულტურა უარყავით და ზეპირ სიტყვიერად გადავცემთ იმას, რასაც უნდა ვემორჩილებოდეთ. დიდი მადლობა. ერთი წუთი დავამთავრებ რა. აქ რასაც ახლა როცა ლაპარაკობთ აქ იმას და ნაციონალებს გადაკეთებულები რომ არიან რა, მოკლედ. ესენი რომ მიზის, ესენი რომ კონსტიტუციას მიკერავენ აქ და ვაფშე აწს ვეკითხები, აქ ცხვენიათ პროსტო. კაი, დიდი მადლობა, მადლობთ. შემდეგი. მოგესალმებით. მოგესალმებით, სალომე ადამია.